ამიტომ, როდესაც ჩვენ გვქოთ რაღაცების შეგუებას, რაღაც რეალობებს და სიმართლებს, თქვენ შეგუეთ ბატონებო, მოვრიგდეთ რაღაც სიმართლეებზე და მერე დავიწყოთ ერთმანეთის კრიტიკა, რა. იმიტომ რომ ამ სიმართლეებზე თუ არ მოვრიგდეთ, ახლა თქვენ ალთას ხართ, ჩვენ ბალთას ერთი სხვა რეალობაში ვცხოვრობთ, მეორე სხვა რეალობაში. ესე წინ ვერ გავალთ. რაღაცებზე რაც კარგია, ვთქვათ, რომ კარგია. ახალი ავტობუსი არის კარგი. ახალი მიკროავტობუსი არის კარგი. რეზოლუციაზე სადაც წერია რომ საქართველო წამოიწყოს სრულმასშტაბიანი ომი ხელმოწერა რომ ცუდია და მინიმუმ შეცდომაა რომელიც დანაშაულზე მეტია ვთქვათ რომ ეს არის ცუდი შეცდომები არ მოგდის რა თქმა უნდა მოგდის შეცდომები და შეიძლება ჩვენ გადაცდომებიც და უარესებიც გქონდეს მაგრამ ეგ შეცდომები ეგ შეც არ დაუწყია კი არ დაუწყია იქ ეწერა აბრალებდნენ ამას და რო აბრალებდნენ იმაზე მოაწერა იმ დელეგაციამ ხელი სამთავრო დავასრულებინა და ეს არის საშინელება გეთანხმებით და ამიტომ შეეგუეთ ქალბატონ ქალბატონ დავასრულებინა რა თუ შეიძლება ეს რიგი დავიცვათ ხოდა არა ეს განცხადება გააკეთეს იმათმა ვინც ამას ხელი მოაწერა ჩვენ განცხადებას არ ვაკეთებთ დავასრულებინო თქვენ შემდეგ შეგიძლიათ თქვა თუ დიახ ბატონო დიახ ქალბატონო, თქვენ ნუ ნერვიულობთ. ერთი წამი დამაცადეთ რა. დამაცადე და მიკროფონს რო ჩართოთ მერე თქვით, კაცო. ქალბატონო თაკო. არც მაყურებელს ესმის და დარბაზშიც არის მის კარგად. ეს არ არის ფორმა, როგორც შეგვიძლია გავაგრძელოთ. ძალიან კარგი ხმა გაქვს ქალბატონო თაკო. დარბაზში ხოლმე მით უმეტეს. დაასრულეთ. ბატონ ბეკა, დაასრულეთ. ბატონ ბეკას დაუმატეთ. ბატონო ბეკა, გთხოვთ დაასრულოთ. დიახ, გავაგრძელებთ. ქალბატონო თაკო, ნუ ნერვიულობ, მე არ მithkwams. მე არ მithkwams, რომ საქართველოს დაიწყო ომი. მაგას მოაწერეს ხელი იმათმა, ვის დანაწერდა ციყარ. გაიგეთ? მაგას მოაწერეს ხელი და მოაწერეს ტყუილს თქო ამბობ. და ვინც მაგას ამბობს, ის არის დასაჯელი და გიზით გვერდით. გაიგეთ ეს და ნუკივით კაცო და დავითანჯე. ხო, ხო და ეხლა შეეგუეთ. შეეგუეთ იმას, როცა სიმართლეს გეტყვიან. ქალბატონო თაკო. ქალბატონო თაკო. ხო. უბრალოდ მესმის, მესმის. აქ ბევრ ამეს მოისმენთ, რომელიც თქვენთვისაც მიღებელი იქნება და ოპონენტებისთვისაც. ეს არ არის ეს არ არის გზა, გავაგრძელოთ ესე, ხო? ბოლო ხმაზე ყვირილი დარბაში ნამდვილად არ წარმოადგენს ურთიერთობის ფორმას. ალბათონო თაკო არის მის თქვენი ხმა და იქნებ დავასრულებიოთ გამოსვლა თქვენ გეკნებათ საშუალება შემდეგ გარეთ გააკეთოთ განცხადება დარწმუნებული ვარ ტელევიზიაც დაინტერესებული იქნება მიცეთ საშუალება დაასრულოს მიუხედავთ იმისა მოგწოს თუ არა რას ამბობენ ეს მათი უფლება არის და ყველა იყენებს ამ უფლებას ანდარბაში გთხოვთ ბატონო ბეკა ხო აი ახლა ძლივს ამოუკრიფე აზრი იმ გამოსვლიდან ქალბატონი თაკოს იქ ადგილიდან წამოძახილიდან ნამდვილად ცირცხვილია ქალბატონო თაკო როდესაც საკუთარ ქვეყანას ომის დაწყებას აბრალებ ნამდვილად ცირცხვილია გეთანხმებით დიდი ცირცხვილია და არავის არ აქვს ამისი უფლება რომ დააბრალოს გადავიდეთ შემდეგ საკითხზე და მოკლედ მოკლედ რა ვთქვათ ესეა რა უნდა შევეგუოთ ჩვენ ვეგუებით თქვენს იმ ნარატივებს რომელსაც აბსოლუტურად არ ვიზიარებთ, აი იმ სრულ სიცრუეებს და თქვენც უნდა შეეგუოთ, როცა ამ სიცრუეზე მიიღებთ პასუხებს. ამიტომ მოურიგდეთ რაღაცეებზე და რაღაც მოურიგდებით, რომ ეს არის ჭეშმარიტება, იმის გარშემო მე ვიდაოთ. ან რამდენი ტყუილს იტყვით, იმდენი არ გაგიტარებთ და საწენი არ არის. რაც შეეხება კორექტულობას, ვეთანხმები ერთ-ერთმა კოლეგამ, თქვა რომ კორექტულები უნდა ვიყოთო და ნამდვილად უნდა ვიყოთ კორექტულები, ამაში ნამდვილად დასაზრახი არაფერი არ არის. მადლობა, ქალბატონი, ხატია დეკანო.